დიდი მგოსა. გამარჯობა ლუკა. რატომ დაროდის დაიწყე ლექსების წერა? მიყვარდა პოეზია და ამან მიბიძგა ლექსების წერისკენ. და 1898 წელს დავწერე ჩემი პირველი მოთხრობები. რატომ წერდით ბუნებაზე ხშირად? ძალიან მიყვარდა ბუნება, ცხოველები და ამან მიბიძგა ბუნებაზე ლექსების დასაწერად. რა ერქვა თქვენს მეუღლეს? ვეჟო, თამარი დიდებაშვილი. გენატრება თქვენი მეუღლე. განათქვენ მეუღლეს არ დაუწერეთ 105 ტურნეს. ძალიან. ასე საქართველოში ძიცხოვრობდით ახლა რომ არის? მე ადრინდელ საქართველოს დაბრუნება მირჩევნის, მაგრამ ამას ვეღარ ვიზამ. რატომ ამეთქვეთ ალუდა და ჯოყა? იმიტომ რომ კაცობა ღირსებასა და მტრობის დაძლევაშია და არა ქიშბოლო მტრობაში. შურის ძიება, სიმდაბლეა და მორალურად თავის უნდა გასწირო ადამიანი. მათ სიყვარული განავრცეს დედამიწაზე და მტერზეც. რატომ დაწერეთ გერტოდიაზე? იმიტომ რომ დაიკარგა უფროსისადმი პატივისცემა და წყვდიადმა მოიცვა გარემო. მაგრამ სინათლე მაინც დადგება. რა არსის სინათლე, წყვდიად რომ არ გაარღვიოს. ეღირსებაო ლუხუმსა, ლაშარის გორზე შადგომა, რომ ადრე იყო გმირული სული, ხოლო ვაჟკაცობას მიუძღვნი და კაირყმა, რომელმაც თავი უნდა დასდოს მამულისათვის. ამიტომ არ მომწონს დღევანდელი საქართველო. ჰეითქვეს სადიაცენო, ძროხები ვითა წღებითა, კაცი რომელსაც მამული დავიწყებია და სმაჭამა ცხოვრების არსადე ქცევია. იმიტომ რომ ბოლომდე ვერ ფლობდა სამყაროს. რატომ თქვით რომ თამარს ცოცხალს აქხედავ? მე მართლაც ვხედავდი თამარსა და არა მარტო მას. დიახ დიდი მგოსა, იმიტომაც იყო რომ 20 წლის შემდეგ გამოსვლებისას ხალხი გაუსწრებდა თქვენი სხეული კლავ უხრწნელი იყო. დიდი მადლობა.